აგერ უკვე 1 საათია გია ჯიმა და რა თქმა უნდა ჩემი ლიკუნა უშედეგოს ცდილობენ დუტას დაყოლიებას კახეთში წასვლაზე. გიას 1 წამითაც არ მოუხუჭავს თვალი. მინიმუმ 5 კილო დაიკლო. არა და რა კარგი იქნებოდა ჩემი და ლიკუნას პირველი გასვლა ქალაქ გარეთ. მომისმინე. ასე არ ახარ შენს გამორიები გადავიტანე. ცოტა გონს მოდი. რამდენჯერ უნდა იჭგნალო, დაუჯერე რა სწორს გეუბნება. წარმოიდგინე ის ადგილი, სადაც დაიბადე, სადაც გაიზარდე, სადაც გაატარე ცხოვრების საუკეთესო პერიოდი. ბავშვობა. საერთოდ მეცნიერულად არის დადგენილი, რომ ამნეზიის დროს წარსულში დაბრუნება დადებითად მოქმედებს მეხსიერების აღდგენაზე. ესეც მე ვარ. რა გიკეთ რა, რას გადავეკიდეთ ბოლოს და ბოლოს. წამო კახეთი შეჭება, წამო, შენა, ნელაიარე. ვაი, მე ხარ არ გამიბოლო რა. აბა შეიძლება მშვიდობით ჩაგვიყვანე. ხო რა იყო პირველად მიზი ხარ? მეც მომეწევინე რა ჯიმა. შენ რა სიგარეტს ეწევე? არა, მაგრამ ძალიან ნერვიულია ხო იცი. რატო? რავი, ან არ დაგჭრას, ან არ მოკლას, გიჟებიანიან ხო იცი ეს ნაუმრი. სხვათა შორის ჩემი ძმა არის ეს. ხო, კაი, მაპატია, ჩემი ქმარია გიჟი. შენ უნერვიულო, მაინც არ მოგაწევინე. ერთ ნაპასაც არ დავაიტყვანე, ხო? არა. ვინ არის? ის არის. უპასუხე. არ შემიძლია მე. უპასუხე. მაინც ვერ უპასუხებ. მაშინ მე უპასუხე. ალო. სად გვდივარ და რესტორანში. რა. ხარაშო. უმერე. ვაჩვენებ მაგას. ხარაშოებს. ვაჩვენებ, ხო. სადა ვაჯბატონი? დუდა, წავედით. რამდენი ხალხია, რა უნდა ჩემგან, გია? შენი მისი ყუდილება უნდა. რა? კაი, ხო, გეხუმრები. ხალხი გელოდება, მოენატრე რა. დუდა მეთქი. რა გინდა? წავედით. აქ ყველა მიცის ამას დანძრეული რო აქ. გამარჯობა ხალხო. ნიკუშ, აზე ხარ? გიას არ ყოფნაში. მთლად უფრო დანიშნეს მე. დიდი პასუხისმგებლობაა გიგა. ხო, იცი, ძალაუფლება სულს ანადგურებს. ამიტომ სიკეთით. ერთი შეკვეთა აბოსნეულის რაგუ. ეხლავე. სიკეთით. ბატონო თენგო. იქნებ დროზე მივხვიდეთ ამ საქმეს. დაიცა კაცო. ჯერ ახლა არ ჩამოხვედით? ხო, მაგრამ ქალაქში გადაუდებელი საქმე მაქვს რა. ეხლა მიქარავ შენა. ჩვენ ამოცლები ვართ? არა, როგორ გეკადრებათ? როგორც მეკადრება. დინჯად მიყვეთ დღის განრიცხვა და ინსტრუქციას. თენგო? რა გულისხმობა? რასაც გულისხმობ, მამყე?
აფილდამიტიორი ბევრი. ახლავე. რა არის გოგო, რა გატირებს? თამაშია ჯიმარიცი და გიში. ხოლო სიამოვნებით გავიგებ. ოკეი. შევხვე. ჩემი ჯერა. ყველაფერი კარგად ისმენა. შეისხეთ წყალი და გაიგე. აი. რა არის ეს? სტაფილო. ესა ბევრი? თან მეკითხავე ბოლოკი მოიტანეთქო, თო? რა გთხოვეთ? ბოლოკა. ბოლოკი. დაიწერდამს. მე მიტოვებ ამას? საიღე რა? ახლავე. ხალხო, ამ შვენიერ დღესა, ამ სოფლის მოსახლეობის გულის გასახარად ჩვენ გადავწყვიტეთ ყველასთვის საყვარელი, ყველასთვის ძვირფასი, უმაგრესი, უდიდესი და დამსახურებული არტისტი და შოუმენი დიმიტრი სხირტლაძე ჩვენი დუტა ჩამოგვეყვანა აი აქ ამ სოფელში სტუმრათა. იმდენი შენი დედა კი მოხდა. ხალხო, ერთი წუთით. აი ამ ფაქტთან დაკავშირებითა გადავწყვიტეთ, რომ ყოველ წელსა ამ დღეს აღნიშნოთ ხოლმე დუტაობა. ბატონო დუტა, აი ამ გორაზე მინდა ორი სიტყვით მიმართოთ ჩვენს მოსახლეობას. აი აქეთკე მობრძანდით თუ შეიძლება. აშ დუტა რა უნდა თქვა აბა ამ გორიდან ახლა? ვის უნდა 20,000 თქვი? ვის უნდა 20,000? ალო. ალო. ჟან მე ვარ. დაღიში ხა? მის მინე მაპატიერად მოხდა. ჟან, გინდა შენთან მივული ხოლმე და რამე ვაკეთოთ? რა გინდა გოგო? აი მაგალითად იტალიური მასწავლე. იტალიური? აბაღა, იტალიურია, ფრანგული, ძალიან გავნანახტოს, ძალიან გავნანახტოს. ზმები ვითაღია. ანუ მიიღე ჩემი ბოდიში? გიგი. კარგი, წავედი ახლა და როგორც კი შევძლებ შემოგივლი. გიგი. აი. რა გისე? უნდა მჭირდეს. ვაფშე არ მისმენ? როგორ არ გისმენ? და გითხრა მოიტან კომბოსტო მოგ ბოლოკი, თო? კომბოსტო. ახლავე. მოდი აქ. ბატონო. მე მიტოვებ ამას? არა. ვიდი. Go. Kotiko. Konstantine. დიახნათია. რასაკეთებ? კითხულობ. მართლა რას? მოთხრობების კრებულს. მოცემულ მომენტში ჩეხოვის შურის მიგებელს. Mstitel's, ხო? Мститель. Антон Чехов. Тебе интересен сюжет? Да. Главный герой этого рассказа Да. ცოლ შეუსწრებს ღალატზე და შურის ძიებას გადაწყვიტავს. ნაცნობი სიუჟეტია, ხო? Костя. Не виновата я, Костя. Деревня. იცოდე ეს ბავშვები ტელევიზორში რო არ გამამიჩინო, იცი რას გიზაო? რას? მეორე დაგინაყავს ხიპისაში, არის. კენგო. შენი მუხლების ჭირი მე ერთი კით ვნახე რა. რა გინდა? ჯენა, ცოლს არ გამაიყვან? ჯენა ბიჭო, იცი რას გეტყვი?
ტაჯიკის შენადგილასა და ჭიქას მოკიდე ხელი. ჩემი ცოლია და რაც მამინდება, მაშინ გამოვიყვან. გაიგე? გავიგე. ოდა ძალიანაც კარგი. სხვა რამე ხომ არ მეკითხეთ. მადლობა. სიგეთით. რას აკეთებ? ცად არის შეკვეთა, მოკვდა ადამიანი მშიერი. 2 წუთში რა. სანამ არ შემერიდები, ფეხს არ გავადგა მოხედა. თენგო, ჩემო ძმაო. ხო ხედავ, ვერაფერს ვერ იხსენებს და სტერეოტიპურება აქეთ იქით. მოდი გამოვიყვანოთ რა ბარემ. აი, ხო, მართალია. ბალღებო, ის გამოვიყვანეთ. მგონი გამოყავს თავისკნეინა, ხო, დედა რა კარგია, თორე ამ ხაშლამის გადამკიდე მოვიმატე 20 კილო რა. И узнаешь ты, что имя мое Господь, и мщение мое пойдет на тебя, сука. წარმოგიდგენია, ძედაც არ მიყურებს, რამდენჯერ ვცადე მივედი დაველაპარაკე, ბოდიშიც მეუხადე. თუმცა გულწრფელად რო გითხრათ, არ ვფიქრობ, რომ ბოდიში ჩემი მოსახდელი იყო. და მიზეზი რა არის? არაფერი, ერთი ჩვენი მეგობარია და რაღაც მეგობრული საუბრის მერე მეგობრულად ჩავეხუტე და კონსტანტინე დაგვინახა. მომისმინე, შენი მეგობარი ბიჭია? რია, ნიკა, იცით რა საყვარელია? მაშინ კონსტანტინეს ქონია მიზეზი. რა? გასაბრაზებელი? ყველა კაცი ერთნაირი ხართ. ვერ ხვდებით ხო რას გეუბნებით? მოკლედ, არაფერი განსაკუთრებული. აი ესე მეგობრულად ჩავეხუტე. ისე შეიცვალა, მე არ ვიცი რა. ეგეთი სასწა არ ვიცი, სასწაულ შეუძლია ეგრე ადამიანის გარდასახვა. ეგეთ რა გითხარით? მოკლედ, ეს ჩემი კვატიკოტკოს დებილი. დამამთავრებინე. შეკვეთას რომ აძლევდი, ხო მოგისმინე? ეხო მეც მომისმინე. გოგონა, თქვენ არ გესმით, მე და ჩემი მოვიყვე ბედნიერების აწერს აღნიშნავთ. გასაგებია, მაგარია, ბედნიერების აფიცელი მეც მინდა, ხო? და რა გინდა? ბედნიერება. მოდი იცი რა. ვიცადე სამყარო, მე ავუხსნი. ქრისტინე, მოდი. მოკლედ, ახლა გითხრა? ვაიმე, ჩემი ქმარია პირებს ხას ჯიმასთან ახავად აქ მოსვლას. ხო და გადავწყვეტე რა, ლანესას იტალიურად ჩაუსრულა. ხო, და ისევ ნერვიულობ, შეიძლება გული გამისკდეს. ხო და მოკლედ, ჯანი ხო ფრანგია და საფრანგეთი ხო იტალიას ესაზღვრება. ხო, ისეთი ავადმყოფია ეს ჩემი ცოდვიცავსე, რომ შეიძლება აქ ნაჯახით მოვიდეს. აუ, რა მაგარია. ხო და მოკლედ, ჯანი იტალიურის გაკვეთილებს ჩამიტარებს და მეც ერთი ორს გავუღიმებ, თავარია ისე მასწავლოს, რომ ლორენსო სადმე მოტრეხილში გავწიო და მე ვინც ხმა მოიღოს, იმას არ აღეშთოს კაცი. იცი რა, შეიძლება რომ ბენზოხეხით მოვიდეს აქ. გოგო, ვაფშე არ მისმენ? ხო და შენ არ გაღეშთოს კაცი. შენ ხო მისმენდი რა. აუ რა გველი ხარ, ვინც არ გიცნობს? მხოლოდ ჩვენ გესმის ჩემი სისინის. არეო. რა ქვია შენა? თენგო. გია წავიდით რა, რა მინდა აქ? მოიცა, ცოტა ხანი წავალთებ. ხო, ბიჭო, მე ვარ. ეხლა ქაოშენა.
ახალგაზრდა გოგო ხარ, ლამაზი, ცხოვრება წინა გაქვს. აი შენს ვაჟბატონს კი ჭკუა ნამდვილად უნდა ასწავლო. ისე უნდა აწუწნო, რომ მუხლებზე დაჩოქილმა გთხოვოს პატიება. რაც მოსახდენია, ჯობია ახლა მოხდეს. მე უფრო დაგწყდება გული. მართალი ხართ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩვენთვის. დამშვიდი, სული მოითქვი და ჩემი შოკოლადის ფონდანი მომიტანე. შოკოლადის ფონდანი. დიდი მადლობა ბოდიში. ახლა მოგიტანდა. ჟაკჭერს. ზანები. ზასენები. აუ რა, ჯიმას დაურეკა ჩემო ყოფილმა და დღეს ხვდებიან აქ. და რა განერვებს? ვაიმე, ზუსტად ვიცი ვისთან აქვს ჯიმას საქმე და ძალიან. კაი, გეხვეწები და ყველა ვართ ერთად აქ და არ მოხდება არაფერი, ხო იცია რა. კაი, ხო, მადლობა გოთო. შენთან ერთია დაშვებით. კრეტინი რო ვარ, ვაწყენინე რაღაცა და ეხლა ბოდიში უნდა მოვხადო. აი, მოდის ახლა და დასტოინად შეურიგდი. გშორდები. და იკითხე ახლა მოთხრობები, ღალატზე და უბედურების წიწელი. ერთი წამი მომისმინე. ხმა, მორჩა. ნათია მომისმინე ერთი წამი. დროზე. მიდი. ბიჭო. მოლო გადავდი გონია. გონი გადავდა რა. გამგვინდა აქ რატომ მოვედი დაგვარზე? დაბრუნებას გელოცა, ჩემი ძმა. დაბრუნებას ბიჭო. გამგვინდა აქ. გაწუყურე და. გადი რატო? მიდი. ნიკო. რაღაც მინდა გითხრა რაღაც. ისე ხინჯათ მათ გულში რა. მითხარი. გეკაიფე რაღაც არაკაცულად რა. რაღაც ის ბოლოკი და ადრიჯანი და რაღაც სტაფილო. მართლა გიკა. იცი. თეორია სინანული. სიკეთით, გრიგო. სიკეთით. ბოდიში. აბაშენს. ვაშემასკო. ადრენალინის ამხელა დოზა ცხოვრებაში ერთხელ მაქვს გამოყოფილი. როცა პირველად ვიყავი ქალებში. ვიდი დაჭექი. ფეხზე. ტაზე მაიკა შარვალი. ალო. მე ვარ. ხო, მოვდივარ. ბიჭო, თუ ტაზე მოვიდე. არა, მაგარია. შენ რა იყო მან რა? არ გაგიხარ და? ბიჭო, მალახეთ წავე. ალო, ჯიმა. ხო, ბატონო დუტა. ბატონო არა ყლე, კაცო, მომისვინე. რესტორნიდან არავინ არ წავიდეს, ეხლა ცოტა ხანში ჩამოვართ და შეკრება გვექნება, გაიგე? გასაგებია. რა ჭირს ამაზე?